იცით რატო? იმიტომ რომ ქალი გახდა დამოუკიდებელი, შემოსავალი აქვს. ადრე შენგონი სურვილი არ ქონდათ ქალებს, მაგრამ ვერ სურვილი რო გაშორებულიყო ქმარს. რატო? მიზეზი რა იყო? ნუ უამრავი რაღაცა, მაგრამ ვერ შორდებოდნენ, იმიტომ რომ ბავშვები, იმიტომ რომ და ყველაზე მთავარი. ქალი გახდა თავისუფალი, ყველაზე მთავარი შემოსავლის წყარო არ ქონდა. კაცი რაშובה ამ დროს? თავისუფალი არ არის კაცი? კაცი ზოგჯერ უფრო ქალზეა დამოკიდებული, დღეს უფრო დაჟე მატერია ალურად კი ტი აი ბატონი გივი ამბობდა რომ კაცმა უნდა იგულაოს როგორც თქვენ თქვით ხო აგავს როგორ ვიცი მე კაცო ჩალისკენ აჩერდით ეხლა ჩალისკენ არ გამიხედია ჩემი ცოლის გარდა ხო კი ბატონ კახისთან რომ მუშაობდით ამ ფილმზე იქ ესეთი მომენტი იყო რომ აი შვილიშვილმა მოიყვანა გოგოები რა ორგია ქონდა და დარჩა ღია კარი და ბაბუა გამოდის კახი კავსაძის გმირი და შეხედავს ამ შიშო ქალებს კაკი ჩდება მოეწონება რასაკვირველია და მიდის თავის ბებერცოლთან უყურებს რასაკვირველია და დაკიშმიშებულია ის ქალი იმ გოგოებთან შედარებით და იმხელას სიყვარულს გრძნობს თვალებით ეს ჩანს იმხელად რომ ეს ცოლი ურჩევდია მაინც რატომ არის ხოლმე რომ აი ქალის ღალატი არ შეიძლება და კაცებმა შეიძლება იგულაონ რა თქმა უნდა აქ მჯდომ ახალგაზრდებს ჩემი ლაპარაკი არც ეს სიამუნებათ არ მოეწონებათ მაგრამ ყველა ახალგაზრდების